როლის მორგება სტილიდან შეუდგა. Ქართველი პატარძალი ავთანდილისგან რუსი მოდელი ლენა მიშინა იქნება. Манекенისთვის ერთდღიანი რეპეტიცია და შოუ, დიზაინერისთვის ერთდღიანი შემოქმედებითი პროცესია. Магали мода, магал мотхонებს აყენებს. Აქ ზოგჯერ იდეა მასალას კი არა პირიქით, მასალა იდეას კარნახობს. Თავიდან ბოლომდე გაკეთებულია ხელით. Ანუ მეორე ნაწილი ნახეთ, თავიდან ბოლომდე ხელით არის გაკეთებული. Ყველაზე მთავარი მანიშნებელი ოდგუძურის ტანსაცმლის. Ხელით იყოს და ძალიან ძვირფასი ქვებით. Ანუ ეს არის უკვე მარგალიტები, რომელიც სხვადასხვა ფერს იძლევა შავიდან ყავისფერით. Ეს კაბა გოფრეს, აბრეშუმის, ტიულის, ოქროში ამოვლებული ტილოს, სვაროვსკის დიდი თვლების, შერერისა და კრისტიან ლაკროას ქსოვილისგან იქნება. Თითეული დეტალი ისე უნდა შეუხამო, რომ ერთიანობა არ დაირღვეს. Магал мода ზედმეტად თეატრალიზებულად მიიჩნევს და ამიტომ არც ისე უყვარს. Თუმცა როცა მუშაობს, პირველადი პროფესია ახსენდება. Ახსენდება, რომ ვარ ფერმწერი და არა დიზაინერი. Ანუ ამაში მე ხედავ ერთი დღით ქალს და არა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ყოველდღიური ცხოვრება თავისი რიტმით გრძელდება. ვიდრე ავთანდილი სახელოსნოში მაღალი მოდის სტილზე ზრუნავს, წინახევრის ანასტასიას მამა ენატრება და მას სამსახურში სტუმრობს. აი ეს ტარების დროს წარმოდგენილი იქნება. აი იმ გამაშებით. მამა! მამა! არ უნდა რა ბოლცეს. მამას მიუკანე მამას, მამა მოგიტანა მამა. მომე მამა, მომე. არა. დამოკიდებულებას ამა თუ იმ დეტალის მიმართ, ტუსა ასე გამოხატავს. მკვეთრი ტონები განსაკუთრებით ხიბლავს. კონტრასტული ფერების სინთეზს არც ქვიტინიძე უფროსი გაურბის. ფერადოვნება პომპეზურ ფორმებთან შეხამებისას ოდნავ კომიკურ მოდელს ქმნის. მისი ნახვა მუშაობის პროცესში იშვიათი გამონაკლისის გარდა არავის შეუძლია. ცდილობს მაქსიმალურად, რომ არ მაჩვენოს კოლექცია, სანამ ეს არის მზადების პროცესში, ანუ როდესაც უკვე არის მზა პროდუქტი, მხოლოდ მაშინ მაჩვენებს მას. Мза продукциас хатуна арасдрос укритикებს. Асети тактит ки цампани გამომცემლობების ჟურნალისტ კრიტიკოსები არ გამოირჩევიან. Тумца Автандилс акац умартლებს. Долчевитас, Колизионისა და ოფიციელის ფურცლებზე ქართული დიზაინერის მიმართ კომპლიმენტებს არიშურებენ. მათი თვალით დანახული Автандили ჩემთვის აი პირველად როცა ვკითხულობდი ამ სტატიებს იყო შოკის მომგვრელი, ამიტომ რომ დადებითი რეცენზიები აბსოლუტურად ესე არა მომზადებული, აი ამ კრიტიკისთვის ვიყავ მე და შემდეგ უკვე გავთამამდი. Სიტამამემ საკუთარი ხელწერა განაპირობა, ფერწერულ კოლაჟური ქსოვილი და იმპროვიზაციის შანსი. თითქოს დაუსრულებელი ფორმა სახესვის საშუალებას იძლევა. Რომ არ ყოფილიყო, აი ყველაფერი სწორად გაკეთებული, ან ბოლოები არ დავამუშავე, ანუ სადღაც მაღაზიაებს აბსოლუტურად დასრულებული განსაცვალი. წარმატების მიღწევაზე რთული მისი შენარჩუნებაა. ყოველდღიური შრომის შედეგი საერთაშორისო აღიარება და მოსკოვის მაღალი მოდის ასოციაციის წევრის სტატუსია. ადრე ძალიან ბევრს ფიქრობდი, რომ ასეთ გლებში მომიწევდა მუშაობა, მაგრამ როცა პირველი ნაბიჯი გადავდგი და ამ ნაბიჯმა საკმაოდ სერიოზული წარმატება მომიტანა და უკვე გავხდი მაღალი მოდის ასოციაციის წევრი მოსკოვში, ქართველი, რომელიც აღიარეს მოსკოვში, აი ამ სფეროში, დღესდღეობით იმდენად სერიოზულად ვეპყრობი და იმდენად მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის, რომ თავს მოდუნების საშუალებას არ ვაძლევ. Საპენსიო მოდუნებამდე შორია. დიზაინის სფერო კი უსაზღვროდ საინტერესო. საპატარძლო კაბის პარალელურ რეჟიმში ინტერიერითა და ავეჯით ინტერესდება. დებიუტი საკუთარი ბინაა. ერთიანი სივრცე სპილოსვლის ფერი გლუვი კედლებით. თბილი აფრიკული ვანგის ხის მიქსით მეტალთან. ორიგინალური აივნებით და რა თქმა უნდა ერთი გამორჩეული ავთანდილისეული კოლაჟური ოთახით. რამოდენიმე ფერს შიგნით არ შევიტან, მაგრამ ოთახი, რომელიც სიურპრიზი ოთახი იქნება ესეთი ჩემთვის დამახასიათებელი იქნება ესეთი ორნამენტიანი შპალერიც ხის ფაქტურაც და ანუ ერთ ოთახში გავაკეთებ ჩემს სკოლაშს.
Իդրե ավթանդիլիս թավշեսապարիմ զադեպիս պրոցեսիը, Մոսկովշի լենա միշինաս պոդիումսը գասլիս դրոախլով դեպա։ Վարձխնի լոբաս մակյաժիս խելովնեբա էրցխմիս, մոդելիս տրանսպորմացիա պոմպեզ ուր պատարզլատ թան միմ դեղրուլատ, թե միստույս կոնպորտուլատ միմ դինարեոպս։ Ուդոբնը, կրասիվը, ստիլնը, վսյո, շտո, ոտ մորս կատ խարոշվը, էտ է ոտ իմինը պրպլատի։ Ամասովաշի սաղամոզը ասի ուլամազեսի ադամիանի նելնելա շեկրայբաս իծխեպս։ Ասի տիտիպիս ծվեղուլ է բազ է մաղալի սազոգադոյբա առապ խոլոտ շոուս սանախավատ, առամետ սակութարի թավիսց արմուսա չենատ մոտիս։ Լամազի գարեգնո� Ասի ծիվի օմիս մի ուխեդավատ ռուսեցի կարտուլի խելոնեբա ռոգործ խոլութիս պավորշի է, ամիտ ոմաց ավտանդիլի սախելի, չու է նվաշի աժիոտ աշսի ծվևս։ Ուչ տալանդլիվը լուդի դորչիսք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 
грузин после моего мужа, которого я встречала в своей жизни. Сакмаут гатамаме були та претензиули сазогадоеба, уко русечи циртулия рамит гаакуево. Тумца магали модис подиуми, ами саукетесо сашуалеба. Ак дизайнерис фантазия срули тависуплеба акс. Зогиствис танаметрове патарзали, пулзе гагижебули вулгарули комикури арсеба. Зогиствис материалури сампаро символом Мадонна. Зогики готвам патарзалс шаосани макрионита да тавзе цинда чамоцмули сидит кутавазобс. Солнечному миру. Да, да, да. Сади Казанова на подиуме с живыми фиалками. Как вы понимаете, друзья, это платье имеет очень практический утилитарный смысл. Его можно заваривать в чай. Резать в салат. И просто курить, Ваня. Чего ж там говорить? Действительно. Автандили Сеули Патарзали подиумзе амага даабиджебс цампанебис юмористули комментарабиса да цоцхлат шеструлебули картули симгэрис фонзе. Не всем было видно, что горит в чашках, это российские паспорта горели, друзья. Автандил очень театрален, он бы мог быть театральным художником, и это замечательно. Я надеюсь, что на ближайшие годы он будет с нами. И он, вы знаете, удивительно, для Москвы он представляет Грузию. Это так здорово, это так патриотично. Хадават и мисарум критикосеби болодрос магали модис кризисе миутитебен, да эс процесси модис пероши мартлат чеимшнева, эффектури санахаобрею чуэнэвэби майнци мартэба. Матчорис Московис майнси шоу гансакутребули юморит, моулоднели сияхлеебит, да саинтересо дизайнерули намушевребит олотвис гамоишчева. Марта стильных сигарет, ну, решила сделать вам особый комплимент.